Ozurgeti Sakrebulos Morigis Khodamats Utieri Dumilit daizqo Sakrebulos tsevrebma Ukrainashi rusuli agresiis shedegad daghupulta khsovnas pativi Utieri Dumilit miages da mozmers khardajera gamouts'khades. Sakrebulos tavshdomare mkhaze gausva Ozurgetis da Genicheskis mravalts'lian megobrobas da imas rom Ukrainasa da Sakartvelos erti mteri qvas. David Darchian tavis sitqvashi okupatsia bevrjer akhsena, aseve aghnishna rom misi sakhlis kari ukrainelebisatvis ghia. Miuhedavat am განცხადებებისა და მხარდაჭერისა, როცა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა დეპუტატმა თათია ნიკოლაიშვილმა ტრიბუნაზე უკრაინის დროშა გადმოფინა, მას წინააღმდეგობა გაუწიეს და ურჩიეს დროშა მის კუთვნილ მაგიდაზე დაედო. Რაც შეეხება დღის წესრიგს, ოზურგეთის საკრებულომ 9 საკითხზე იმსჯელა და გადაწყვეტილებები მიიღო. Საკრებულომ ახალი წევრის ნანა ქარჩავას უფლება მოსილებას ცნო და ამტკიცა განკარგულება მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების სარგებლობის უფლებით გადაცემაზე, მერისთვის თანხმობის მიცემის შესახებ. Საჯარო ადმინისტრაციული წარმოება დაიწყო ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერის დებულების დამტკიცების შესახებ და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თანამდებობის პირთა საკრებულოს აპარატის პროფესიულ საჯარო მოხელეთა თანამდებობრივი სარგოების ოდენობების განსაზღვრისა და საკრებულოს აპარატის საშტატო ნუსხის დამტკიცების შესახებ დადგენილებებში ცვლილებების მისაღებად.